მოვისმინეთ პოლიტიკური სიახლეები დელემაყურებლებო და ახლა კიდევ ერთხელ სესილი მივესალმოთ იმ მაყურებელს რომელიც ახლა შემოგვიერთდა და უსურვოთ ბედნიერი დილა და წარმატებული დღე და როგორც დაგპირდით დაგებრუნდით სტუმრებთან ერთად და ვისაუბრებთ ერთ საინტერესო პროექტზე 17-დან 26 ივლისამდე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით იმართება საერთაშორისო საზაფხულო სკოლა ქართული დამწერლობა Ახალი პროექტის დეტალებს ჩვენი სტუმრები ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი ბუბა კუდავა და ამავე ცენტრის განათლების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ირინა გოგუნაია გაგვაცნობენ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, დილამშვიდობისთვის. ბატონო ბუბა, მოდი ახლა თქვენს დავიწყოთ. Უკვე მეორე ტარდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ეს ქართოლოგიის საერთაშორისო საზაფხულო სკოლა. Რომ გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დეტალურად, რას გულისხმობს ეს პროექტი და ვინ იღებს მასში მონაწილეობას? Ეს პროექტი უკვე, როგორც აღნიშნეთ, მეორე წელია იმართება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. Ეს არის უცხოელი ქართველოლოგებისთვის საზაფხულო სკოლა, სადაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში 10 დღე გრძელდება ჩვენი სკოლა, ეძლევათ საშუალება მათ მიიღონ მაქსიმალურად ამ პერიოდის განმავლობაში რაც არის შესაძლებელი ინფორმაცია, ცოდნა ქართული დამწერლობის შესახებ, ქართული ხელნაწერი მემკვიდრეობის შესახებ და აი ამ საკითხებთან დაკავშირებული სხვადასხვა თემების შესახებ. ეს პროგრამა არის ძალიან დატვირთული. დილიდან საღამომდე იმართება ფაქტობრივად სწავლება, ლექციები, არის დატვირთული ასევე ექსკურსიებიც, როგორც თბილისში სხვადასხვა სიძველეცაცავებში, ისე თბილისის ფარგლებს გარეთაც იმ ადგილებში, ვთქვათ ბოლნისის სიონში, სადაც მცხეთის შუაზეს აქვს საშუალება ნახონ უძველესი დამწერლობის ნიმუშები. Ეს პროექტი მიზნად ისახავს ჩვენი უძველესი დამწერლობის კულტურის პოპულარიზებას, საერთოდ ქართველოლოგიური მეცნიერებების პოპულარიზებას. Ძალიან ბევრი ადამიანის ინტერესის სფეროში არის შესული ქართული კულტურა, ქართველოლოგიური მეცნიერებები და აი ამ ხალხთან ჩვენ აი ამ სახით ვცდილობთ ურთიერთობა ქონდეს. Ეს ამ პროექტის განხორციელება შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის შესაბამისი კონკურსი, ჩვენ კონკურსის წესით ვიღებთ დაფინანსებას, რომელიც ითვალისწინებს სწორედ აი ასეთი საზაფხულო სკოლების დაფინანსებას. ბატონო ბუბა, ეს პროექტი კონკრეტულად ვისთვისაა განკუთვნილი და რამდენადაც ხვდები უფრო უცხო ქვეყნებიდან ჩამოსული ადამიანებისთვის უნდა იყოს და რამდენი ქვეყანა მონაწილეობს ამ პროექტში, თუ შეიძლება ამაზეც რომ ვისაუბროთ? Ეხლა რა თქმა უნდა განკუთვნილი არის არა ძირითადად, არამედ სწორედ მათთვის, უცხოელი სპეციალისტებისთვის და არა მარტო კონკრეტული დარგების სპეციალისტებისთვის, როგორც არის თქვა ფილოლოგია, ისტორია, ხელოვნების ისტორია და ასე შემდეგ, არამედ ნებისმიერი დაინტერესებული ადამიანისთვის. თუმცა სხვა სპეციალობის ადამიანებს ჭირდებათ კარგი დასაბუთება, რატომ უნდათ მონაწილეობა სწორედ ამ სკოლაში და რას ელოდებიან, რომ მიიღონ ამ სკოლისაგან. ძალზე დიდი აღმოჩნდა ინტერესი, შარშანდელმა გამოცდილებამაც გვაჩვენა, წელსაც 150-ზე მეტი განაცხადი მივიღეთ. საინტერესო, როგორ შეერჩიეთ ის ადამიანები, ვინც მიიღებენ? საკუთრული იყო კალატონი ირინა. Я фигурирую, марта ჩვენი პროგრამა იმდენად საინტერესო აღმოჩნდა და საერთოდ ცენტრის ავტორიტეტი იმდენად მაღალი, რომ განაცხადების რაოდენობა 150-ს გადააჭარბა. Და თქვენ მხოლოდ რამდენს ირჩევთ აქ? პროგრამის მიხედვით გათვალისწინებულია 10 ძირითადი მონაწილე და ამიტომ შერჩევა ძალიან გაგვიჭირდა. 37 ქვეყნიდან ღებულობდნენ მონაწილეობას, მსურველები იყვნენ 37 ქვეყნიდან და როგორც ბატონო ბუბა მრძანა, ძალიან მრავალფეროვანი იყო ბენეფიციარების შემადგენლობა და მათი ინტერესი და სფერო. ანუ ჩვენი კონკურსანტები იყვნენ მეცნიერებათა დოქტორები ისტორიის, ფილოლოგიის და მეცნიერების ხელოვნებათმცოდნეობის დარგში, მაგისტრანტები, დოქტორანტები, მაგრამ იყვნენ სხვა სპეციალობის წარმომადგენლებიც. ანუ მათ ჰქონდა ზოგიერთს ჰქონდა პროფესიული ინტერესი, ზოგიერთს ქვეყნის უკეთ გაცნობის ინტერესი ან საქმიანი. ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც ჩვენი თემიდან გამომდინარე, ჩვენი სტატუსიდან და პროგრამის აკადემიურობიდან გამომდინარე უპირატესობა მივანიჭეთ იმ კანდიდატებს, ვისაც ჰქონდათ პროგრამის მიმართ პროფესიული ინტერესი. და ძირითადად რა ენაზე იქნება მეცნიერება? სამუშაო ენები არის ქართული და ინგლისური. ჩვენი ლექტორები არიან ქართველოლოგიის სფეროში ცნობილი მეცნიერები და ძირითადად წაეკითხავენ ლექციებს ქართულად და ინგლისურად. ქართული შემთხვევაში განხორციელდება სინქრონი.
ელექტრონული თარგმანი. ესეც მინდა გითხრა და შაშენდელმა გამოცდილება მაჩვენა, არის ძალიან მაღალ დონეზე დაყენებული. Და თვითონ სკოლის პროგრამაზე რა შეიძლება ითქვას კონკრეტულად? Ჩვენი პროგრამა არის ძალიან დატვირთული და საინტერესო. ლექციები ჩატარდება 5 მოდულის მიხედვით. ეს მოდულებია ქართული დამწერლობა, საკმაოდ ვრცელი ბლოკი არის ქართული ხელნაწერი წიგნი, რომელიც მოიცავს როგორც შინაარსობრივ მომენტებს, მაგალითად ხელნაწერი წიგნის შინაარსობრივ კოდიკოლოგიური მიმოხილვა, ისე ტექნიკურ მომენტებს, როგორც არის ხელნაწერი წიგნის ყდა, საწერის საშუალებები და მასალები. ძალიან საინტერესო ბლოკია ქართული ისტორიული დოკუმენტები, სადაც ვისაუბრებ დოკუმენტების აგებულებაზე, ისე მათ კალიგრაფიულ და მხატვრულ ღირებულებებზე. ბუნებრივია, ცალკე ბლოკად გამოვყავით ხელნაწერ ეროვნული ცენტრი, მასპინძელი ორგანიზაცია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ცენტრი მართლაც არის უნიკალური დაწესებულება, იმიტომ რომ ერთდროულად წარმოადგენს უძველესი ხელნაწერი წიგნების ყველაზე მნიშვნელოვან საცავს საქართველოში. ამავე დროს არის სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება, სადაც იკვლევენ ამ ხელნაწერ მემკვიდრეობას. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ასეთი არაჩვეულებრივი კოლექცია, ჩვენ მუზეუმის ფუნქციასაც ვასრულებთ, ამიტომ არ არის გასაკვირი, სწორედ ჩვენი დაწესებულება მასპინძლობს საზაფხულო სკოლას და ჩვენ ცალკე ბლოკად გამოვყავით ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექციები. მე მინდა გითხრათ, რომ შარშანდელი ჩვენი საზაფხულო სკოლის მონაწილეები როგორც ძალიან დიდ საჩუქარს აღიქვამდნენ იმას, რომ ჩვენ მივეცით საშუალება დაეთვალიერებინათ ჩვენი ორიგინალები და წელსაც ჩავრთეთ ეს კომპონენტი ჩვენს პროგრამაში. Და ბოლოს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ბლოგი, ქართული ნაბეჭდი წიგნი, სადაც ჩვენ წარუდგენთ როგორც ძველ ნაბეჭდ ქართულ წიგნებს და ჩვენს რარიტეტების კაბინეტში სტუმრებს ექნებათ საშუალება დაათვალიერონ ჩვენთან დაცული უნიკალური ძველი ქართული ნაბეჭდი წიგნები. ასევე ძალიან საინტერესო ლექცია ჩატარდება საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ახალ ნაბეჭდ ქართულ წიგნზე. მე მინდა აღნიშნო, რომ გარდა ამ თეორიული კურსებისა, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პრაქტიკული წერის მეცადინეობები. ორი დატვირთვა აქვს, ასე ვთქვათ, ამ კურსს. ჯერ ერთი ჩვენ ვასწავლით მხედრულად წერას და კურსის ბოლოს პატარა წიგნაკებს ქმნიან, სადაც არის შესრულებული ქართულად, თქვათ, რუსთაველის აფორიზმი, ცდილობენ რომ გააფორმონ საზედაო ასო ორნამენტიც ისევ ჩვენი კოლექციის საფუძველზე, ჩვენ მასალის საფუძველზე. და მეორე დატვირთვა ამ კურს აქვს, აი სოციალიზაციის მომენტი, ვინაიდან ასეთი პრაქტიკული მეცადინეობის ფარგლებში უფრო ადვილად მყარდება უფრო ინტიმური დამოკიდებულება პროგრამის ორგანიზატორებსა და სკოლის მსვენელებს შორის. ესე იგი, მუშაობის დროს ეხებით საკმაოდ მრავალფეროვან თემებს, დატვირთული პროგრამა გვაქვს. შარშანდელმა კურსმა, ვთქვათ, რა დადებითი შედეგი მოგიტანათ და წელს რას ელოდებით, ვთქვათ, გაუმჯობესებას ამ შედეგის? შარშანდელმა პროგრამამ მოიტანა გამოცდილება უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ შარშან პირველი შემთხვევა იყო, როცა ჩვენი ორგანიზებით გამართა ასეთ საზაფხულო სკოლა, თუმცა ჩვენ მქონდა სხვა გამოცდილება, როცა მასპინძლობდით სხვა ქართველოლოგიურ საზაფხულო სკოლებს ჩვენი კოლექციით და მაჩვენებდით მათ ჩვენს ხელნაწერი მემკვიდრეობის ნიმუშებს. მეორე რაც მოიტანა, ეს არის გარკვეული კავშირები, პროფესიული კავშირები, რამაც საშუალება მისცა ზოგიერთ მონაწილეს, რომ შარშანდელ მონაწილეს, რომ მონაწილეობა მიიღო ჩვენ სხვა საერთაშორისო ღონისძიებებში. მაგალითად, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო კონფერენცია ტაუკლარჯეთი, ასეთ სახელწოდებით, სექტემბერში, და ძველი საზაფხულო სკოლიდან ერთი მონაწილე მიიღებს თავის მოხსენებით მონაწილეობას. და ასევე მათთან ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად უწყვეტი კავშირი, პიროვნული ურთიერთობაც და პროფესიული ურთიერთობაც. ბევრი მათგანი დაგვეხმარა რეკომენდაციებით და ინფორმაციის გავრცელებით აი ამ საზაფხულო სკოლის ფარგლებში, და საერთოდ ეს არის ძალიან მჭიდრო პროფესიული კავშირების დამყარების საშუალება და წესაც იგივე შედეგებს ველოდებით. როგორ ფიქრობ, ტრადიციულ ხასიათს მიიღებს საზაფხულო სკოლა? გარკვეულებული ვარ, რომ ტრადიციულ სახეს მიიღებს, მიუხედავად იმისა, როგორც მოგახსენეთ, დაფინანსების მოპოვება ჩვენ საკონკურსო წესით გვიწევს და ზედიზედ მეორე წელია ვიღებთ ამ კონკურსში მონაწილეობას და შევძელით ამ დაფინანსების მოპოვება. ამას ეს უკვე ჩვენთვის მომავალ წელს უკვე მეტი, კიდე მეტი გამოცდილება გვექნება და ცხადია კიდე მივიღებთ მონაწილეობას, თუმცა
amas garda, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს აქვს ყავს თავისი მეგობართა საზოგადოება, ყავს სხვადასხვა სახის მხარდამჭერები და ჩვენ აუცილებლად, ისევე როგორც შარშან გავაკეთე, წელსაც აუცილებლად სკოლის დამთავრებისთანავე დავიწყებთ ძადება შემდგომი სკოლისთვის. Da, vă dau bubara, mă interesează. Am programa și Adamian Uvinț Megavs, mă nați lăbăs. Tam tău răbișim, dec. Rame certificat nu mi-i găs. Da, cum am dat certificat nu mi-i găs, mă gram, adia. Unațile ta, ძირითადი კონტინგენტი ისეთი არ თქვა, თვითონ ეს სერტიფიკატი ცალკე აღებული შეიძლება მაინც და მაინც გასაგებია თავისუფლად პროფესიულ ზრდაში, მაგრამ აუცილებლად დაჭირდება ის ცოდნა, ის მიღებული ცოდნა, საბაზისო ცოდნა ქართული დამწერლობის და ქართული ხელნაწერი მემკვიდრეობის შესახებ, რასაც აი ამ სკოლის ფარგლებში იღებს და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ერთი პრობლემა ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი მეცნიერების ის არის, რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს სხვადასხვა, ამას თავის ობიექტური მიზეზები აქვს, ზღადია, მაგრამ სუბიექტურიც ძალიან გვიჭირს ჩვენი კვლევების, ჩვენი კულტურის, ჩვენი მეცნიერების უცხოეთში გატანა. შესაბამისად ხშირად ხდება ისე, რომ ჩვენი კვლევები ვერ ექცევა, ჩვენი წყაროები, ჩვენი მასალა ვერ ექცევა იმათი კვლევის სფეროში და მასში გარკვეულწილად დამნაშავეები ჩვენ ვართ და დარწმუნებული ვარ ბევრი მონაწილე ქართულ წყაროებს, ქართულ მასალას, ქართულ ხელნაწერებს, ქართულ კულტურას უფრო სხვა თვალით შეხედავს და უფრო გაუადვილდება ინფორმაციის მოპოვება შემდგომ. Levan, წარმატება უსურვოთ ჩვენ არაჩოლებრივ პროექტს. Საკმაოდ დამომწურავად მივიღეთ ყველა კითხვაზე პასუხი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. Უსურვებთ ამ პროექტს იმას, რომ ნამდვილად გახდეს ტრადიციული ხასიათის. თქვენ კი მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის და ტელემაყურებელს კი ვეტყვით, რომ ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში.